თქვენ გაქვთ ერთი წუთი. ილაპარაკეთ თქვენ დებზე, თქვენ ძმებზე, ვიზეც და რაზეც გინდათ იმაზე ილაპარაკეთ. თქვენ გაქვთ ერთი წუთი და ილაპარაკეთ. მე ვარ ცენტრალური კავკასიის ძირითად მწვერვალებზე ნამყოფი. მათ შორის უშბაზე, შხარაზე, თეთრუნზე, ალბურზე და ასე შემდეგ. პამირში ვარ ერთხელ ექსპედიციაში ნამყოფი. ანუ დიდი მთამსვლელი მე არ გახლავართ. ალპინისტები პირველი წელია, რაც აქტიურად დაიწყეს სვანეთში პოსტსაბჭოთა პერიოდში შემოსვლა. მანამდე იყო სვანეთის ტერიტორიაზე ორი მოქმედი, კონსტანტი მაქსიმულობაში ორი მოქმედი ალპინისტური ბაზა. ზესხო და აილამ. წელს პირველად მივაღწიეთ, როცა მივიღეთ ბელორუსიის, უკრაინის და რუსეთის მთამსვლელები. ანუ ტურიზმი იმ დონეზე ავიდა განვითარებით იმ საფეხურზე, რომ ალპინისტები მოიყოლია. ალპინისტის გამოჩენა ნიშნავს მაღალი უსაფრთხოების ხარისხს. წელს შესრულდა 90 წლის თავი ქართული ალპინიზმის. როგორც მოგეხსენებათ, ეს არის საბჭოთა ტერიტორიაზე პირველი სახელმწიფო, სადაც ალპინისტური, სპორტული ალპინისტური ასვლები დაიწყო. მსოფლიოს ყველა ცნობილი მთა იზიდავს ყველა მთამსვლელს. და ეს არის მუდმივი. თუ კაცი მთაში დადიხარ, შენ ესე ის ხდება შენთვის ორგანული ნაწილი, ესე როგორც შენ ხარ მთების ორგანული ნაწილი და ეს ურთიერთობა წდება მხოლოდ სიცოცხლის დასრულების შემდეგ. მწვერვალები ჩვენ კარგი გვაქვს, შეიძლება ითქვას იდეალური, მსოფლიო მასშტაბითაც კი. ამიტომ ჩვენ გვაქვს პროდუქტი, უბრალოდ უნდა გამოყენება და ამ გამოყენებას უნდა მიწოდება ისეთი ფორმით, როგორც სხვა ქვეყნები ახერხებენ.